გამარჯობა მეგობრებო, ფორმულას ეთერში თქვენ უყურებთ 93 ეპიზოდს გადაცემისა კვირაში ერთხელ მიშამშვილ დაძესთან. 26 მაისს იყო საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. ყველას გილოცავთ. თუმცა 26 მაისს გაკეთებულმა განცხადებებმა დამარწმუნა, რომ კიდევ ერთი დამოუკიდებლობის დღე გვჭირდება ქვეყანას. 26 მაისი იყო რუსეთისგან გათავისუფლების დღე და ერთი დაგვჭირდება კიდე ქოცებისგან გათავისუფლების. დამოუკიდებლობის დღე სალომე ზურაბიშვილმა პირდაპირ მნიშვნელობით გაიგო და კაი დამოუკიდებელი პრეზიდენტი ვით ილაპარაკა რაღაცები. ქართული სამართლის ისტორია ბევრ ევროპულ ქვეყანას დაამშვენებდა და ცოტა არ იყო სირცხვილია, რომ დღეს ამ მემკვიდრეობას სათანადოდ ვერ ვაგრძელებთო. აი ეს თქვა პრეზიდენტმა. ანუ გააკრიტიკა სასამართლო. ამაზე აენთო ირაკლი კობახიძე. Аин тора, ისე ბუდბუდებდა, მაგრამ შინაგანა დუღდა. ირაკლიმ გააკრიტიკა სალომე და რაღაცები წამოაძახა. აფხაზეთი და ცხინვალი მოიხსენია როგორც მეზობლებიო. გაუხსენა კობახიძემ. აი ნახე, ერთ დღეს გაპრეზიდენტებამდე გაკეთებული განცხადებების თუ არ გაუხსენოს. ადრე არ გახსოვთ, რა თქვა, ომი საქართველომ დაიწყო. სადაც არ უნდა გათხარო, არ გახსოვთ. არ გახსოვთ მაგის საარჩევნო პლაკატზე მე რო ვიყავი გამოსახა. ქალბატონო სალომე, ასე ძალიან თუ არ მოგწონთ ეს ქართული მართსაჯულება მართლა ეხლა, შეიწყალეთ ვინმე? თორე ასე გამოდის ჭორაობა. ბიძინა ივანიშვილს დამოუკიდებლობის დღე არ მოულოცია. ისევ ფულზე გვეწუწუნა. კრედიტ სუისი არ მიბრუნებსო. რამდენი რაღაც მოხდა სოფლიოში ბოლო ერთი წლის განმავლობაში, მეგობრებო. რამდენ რაღაცაზე უნდა ამოეღო ხმა ბიძინა ივანიშვილს, როგორც ამ ქვეყნის ყოფილ პრემიერ-მინისტრს და როგორც მოქმედი პრემიერ-მინისტრის უფროს. ანუ უკრაინის ომი, ან რუსეთი გაემხნევებინა, ან უკრაინა. რამე ეთქვა, რამე მოელოცა, ან აღდგომა, ან ახალი წელი, ან დამოუკიდებლობის დღე. მარტო მაშინ შეგვახსენა თავი, როდესაც ფული არ მიცეს. და ანერვიულა საკოცეთი. ერთ პერიოდში საპროტესტო აქციის გამართვასაც კი აპირებდნენ, დაუბრუნეთ ფული ბატონ ბიძინას. მართლა. კრედიტ სუის მინდა მადლობა გადაუხადო. მისი წყალობით ბიძინა ივანიშვილი კონტაქტზე გამოდის. ბიძინამ კრედიტ სუის სხვათა შორის საინტერესოდ შეუტია. იმედმა გამოაქვეყნა სტატია Bankers News წერტილი კომზე დაყრდნობით. ამ უცხოურ საიტს უწერია ასეთი სტატია: კრედიტ სუის აგრძელებს კლიენტის პოლიტიკურ შანტაჟს ახალი ანტირეკორდის დამყარებით. ანუ თითქოს რა მოხდა ხო? უცხოური სტატია თარგმნა იმედმა. აღმოჩნდა, რომ ეს bankersnews.com არის bankersnews.com. ანუ ახალი შექმნილი საიტია. დამაჯერებელი საიტის დამაჯერებელი შეგვექმნას, რაღაც ნიუსები უდევთ გადაკოპირებული გარდიანიდან და რაღაც სხვა მეტნაკლებად სოლიდური გამოცემულობებიდან და ეგრევე გლიჯეს ბიძინას მხარდამჭერი სტატია, რომელიც მერე თარგმნა იმედმა. თქვენ გაგიმარჯოთ ღმერთმა. მართლა მაგრები ხართ, ხელებზე ყოჩა. შემდეგზე რა ქეით, იცი? ეგეთი საიტი გააკეთეთ, შმიბისი. და მან დაწერეთ, რომ ბორის ჯონსონი დედოფალი მხარს უჭერენ ბიზნეს კრედიტ სუისთან ბრძოლაში. მოკლედ, დიდი ჯახები გრძელდება.
Кобахидзе versus Зурабишвили, Бидзина versus Credit Suisse, так и дерти Магарицвили Дагуемата. Иракли Гарибашвили versus Ле Фигаро. Прангулма авторитетулма гамоцемам Ле Фигаром гамоакуэкна статия Сакартвелос Хелисуфлебис шесахеб сатаурит. Сакартвело Еврокавшии шордеба, рата Московис орбитазе дабрундес. Статияши гакритикебулия Сакартвелос Хелисуфлеба. Сагарео политикури курси, санкциетан армии ертеба, политпатимреби. Ле Фигарос гамоэхмаура Ле Гариба. Реалурат. Реалурат, это из Морик Бинзу статья, антисахарцифровую статья, это из Рапая Глуксмани, шекоти статья, это из Михей Саакашвили, Чевели, Глуксмани активурат, его чарту индрониды хэшвули политики с Гансазураши, Тревандей статья из автора, Гахлад Калбатони, Изабел Ласери, Ромеца из Глуксмани, из Мегобари. Шесовица статья из Миссии шекоти. А это Дааскна Ираклим. Рави, мы Марсла вера персвит, дедас гефицебит, рави. Ай, ту ар вици Глуксмани вина, ан Изабел Ласери вина. Се драхдеба. Пирдапи Ле Фигаро зука ан нацебит ганан, ар шеизлебо, да. Ам ахал-ахал гуарепс, рато гуамах совреби. Халхи вар чвенц. Кай, гадавидет гаацем из меоре нацилзе. Манамде Кока-Кола мосват, винц русетидан гвикуреп, ткуен кул кола мосвит. Рузечи Кока-Кола снацла, чаму асхэс кул кола. Мартла, кол-кола. А это гамой куреба. Ахет? Отхмос дати, а не вши сам тредиаш и асхамдене насец. Мара из джобда, и бито из палсипицеребу лихо, мара оджахис. Тревандели эпизоды из часа анализевели, тема Рогория цхоуреба русечи. Хо, рави, рави, вицодет, ра? Олигархи бы уже чава анализет, вицит рогорц хоров секрет содебули элита, а ранаклеб са интересуа рогорц хоробен убрало адамианеби, рогорц хоробс мосахлеобис диди умравлесоба, рогория намдвили русети, шигнидан. Моди, давит ход гзебит. Хогего на то, демократи давит ход ди сасамартло, ти ситко из тави суфлеб. Ара, да демократи, аспалти давит ход. Русети за ртерти тавари проблема, Кзеби. Гуглши, ту чатерт. Российские дороги. А я магнепс, а я потоепс. Знели я потоепс, твали моцкуито. Маграм, эрти чути, ткен скурадгебас гадавитан, им статии би сатаурэбзе, ромлепсац эс потоеби акт камок энебули. Пирвели пото, экутни статиас, шемдеги сатаурит. Русули гзеби агиарес рогорц мсоплиоши ара квелазе уареси. Ано, чуе давитанже там цинададебис таргмнисас. Российские дороги признаны не самыми худшими в мире. Ану, болози арварто, ра? Амис ткма стилопс. Ха, меоре пото экутули статия шедеги сатаурит. Русули гзеби агиарес судат, маграм арсебопс уаресиц. А я вам журналист вам Марти Вадгад Мусазри. Хочешь, змау? Абара. Ха. Касаге биаром, титквич тилует кореяши тховрот, мегобрыву маграм. И цитра. Эйна са цецит пативи. Сакутар эйнас. Хуар вам вопрос, хуя бис территорию тлеяну ба цецит пативи. Ара. Касаге ба чаму акали бет азри. Блят. Месае пото экутни статия шемдеги сатаурит. Сад арис русечи хуэлазе сашинели гзеби. Эз риторикули шекитхва, арарсебобс амазе пасухи. Ам гзебидан отхи хути потос слайдшоу ро гавакетот, вер гветквит ромелия мачорис кодаде сашинели. Ра критериуми тунда шеяпасо. Амитом, ратом висаубрет амдени гзебис проблемзе. Русец Украинаши оми дгэши дахловит миллиарди доллари учдеба. Ас миллиардамде укве дахарджа. Орисами амденс киде дахарджаос. Хошейц леба адгес Путини да ампулит гзеби даагос. Касагебия ро, диди куэкана, самаси миллиардит, кодган вер даагебс гзебс мара. Кайсадац нуравис даипробс. Да кидев самаси миллиардис даагос. Да и мишемдег целсац кидев самасис даагос, да рандерме целицачи гзеби гекнебат, бичо. Санам соплиоз лидеробазе гайкачебит. Черк задаагет.
კიდე ერთ შევას მოგცემთ. ვისაც გზების მოულა პატრონობა აბარია, ეგ ხალხი დაატრენინგეთ. Ახლა გაჩვენებთ ვიდეოს, სადღაც რუსეთში როგორ შლიან გზაზე დახატულ ზებრას. Ахла, გასაგებია, ხო, რუსეთში გზები რატო არის ასე დღეში? Საერთოდ რამე საკითხი შეგიძლია ძალადობის და იარაღის გარეშე გადაწყვეტ. Უпросто ზებრა წასახელი შუკნიშანთან, დააბომბეთ артиლერიით. Ахла პოზიტივზეც ვთქვათ. Თქვენ გონიათ რუსეთში გზები არ კეთდება? Როგორ არ კეთდება? Უბრალოდ ცოტა იღბალია საჭირო. Რუსეთში მთავრობამ გზა რომ გაღიზოს, ლატარიაში უნდა მოიგო. Ანუ მართლა 2001 წლიდან მოყოლებული პუტინი აკეთებს გადაცემას პრიამაია ლინიას ვლადიმირამ პუტინიმ, სადაც შორეული ქალაქებიდან სოფლებიდან ერთვებიან და პრობლემებზე უყვებიან. ესეც თავს უქნევს საქმიანი სახით, გამოვასწორებ პირდება მერე მინისტრს ან მერს ან გუბერნატორს ავალებს და ისინი ზაკეთებენ როგორც წესი. Თუ გაგიმართლა და ამ გადაცემაში მოხვდი, ანუ ლატარიაში მოგება, აბა რა არის? რუსეთში არის 1117 ქალაქი და 156324 სოფელი. Და თან წელიწადში ერთი შანსი გაქვს პუტინს შენი დასახლების პრობლემაზე რაღაც თხოვნა. Ანუ ფაქტობრივად გრინ კარტს იგებს. Პროფესორ მწვანე ბარათის მწვანე ბარათს. Ანუ მოვლენ გზას დაგიგებენ და იმ გზით წადის სადაც გინდა. ასე გაუმართლა ხაბაროვსკის მხარის სოფელ ბელგოს მოსახლეობას, რომლებსაც ქალაქთან დამაკავშირებელი ასეთი გზა ჰქონდათ. ამიტომ რაიონულ ცენტრამდე მდინარით დადიოდნენ ხოლმე. ნავი კარგი ტრანსპორტია, თუმცა როცა მდინარეზე შტორმია და იქ უზარმაზარი მდინარეებია, ასე დროს სიცოცხლეს რისკავდა ხოლმე ერთი კაი კაცი, ანდრეი კილე, რომ თანასოფლელებისთვის წამალი ჩამოეტანა. Ай ам Андрейс гаумართლა და ჩაერთო გადაცემაში პუტინს. Здравствуйте, Владимир Владимирович. Здравствуйте. У меня вот такой вопрос. Я автолюбитель. Плачу транспортный налог 4000. И а дороги нет. И у нас вот от села до Бельго, до федеральной трассы 50 км. А зачем вам очень машина, ужасная дорога. Если нет дороги, зачем машина? Где вы ездите? Ахахахаха. Нахет რა მაგრა უთხრა პუტინმა, გზა თუ არ გაქვს, ბაქარა რა დგიდა, სად დადიხარო? ვახახა. რა ენა აქვს? Როგორო როგორო? Зачем вам машина, если у вас нет дорог? Магис дедава. Шемдек პუტინმა იკაცა და ამ ჩართვიდან 2 წლის თავზე სოფელ ბელგოს გზა გაუკეთეს 2 წლის დავზე. შემდეგ რუსულმა სახელმწიფო ტელევიზიებმა გააკეთეს სიუჟეტი, როგორ შეიცვალა სოფელ ბელგოს ცხოვრება მას შემდეგ, რაც პუტინს გზა თხოვეს. ანუ მანამდე არ უთხოვიათ. მოკლედ, ამ გადაცემის მიზანია გვაჩვენოს, რომ რაღაცები ცუდადაა, იმიტომ რომ პუტინმა არ იცის თუ გაიგო. შენობონ გააგებინე და მერე იმანიცის. 2021 წელს პუტინმა დაასახელა რუსეთის 4 მთავარი პრობლემა: სიღარიბე, ჯანდაცვა, დაბალი ხელფასები და სკოლები არაა გარემონტებულიო. ანუ გზები ვერ მოხდა ამ ოთხეულში. გზები რა დღეშია ხო ნახეთ? ეხლა წარმოიდგინეთ ეს 4 მიმართულება რა დღეშია, რომ გზების პრობლემაზე წინ დააყენა პუტინმა. 2021 წელს ეს 4 პრობლემა დაასახელა და 2022-ში ომი დაიწყო. არა ბიჭოს, სიღარიბეს აღმოფხვრიდა და ხელფასებს გაზრდიდა. არის ომი, აღარავის ახსოვს სიღარიბე და გაურემონტებელი სკოლები. იე, სევეროდონეცს უტევთ, მაგარია. გზებს თავი დავანებოთ. ამ 4 პრობლემაში კორუფციაც ვერ მოხდა. რუსეთში როგორი კორუფცია, ამაზე აღარც კი ვისაუბრებ. ანდა ვისაუბრებ, რატო არა. სანგარიშო პალატის თავმჯდომარემ ალექსეი კუდრინმა 2019 წელს პუტინს უთხრა, რომ ბიუჯეტიდან 1 ტრილიონი რუბლია მოპარული. 1 ტრილიონი, წარმოდგენაც კი რთულია. რამდენია ეს რა კორპუსის ხელა? თუ დიდი სატვირთოსი, არ ვიცი, 1 ტრილიონი. მოკლედ, 1 ტრილიონია მოპარულიო. პუტინმა მაშინვე განაცხადა, რომ ბიუჯეტის ასეთ მასშტაბებზე ქურდობას არ დაუშვებდა და ყველა ჩინოვნიკი დააპატიმრა. მართლა კი არა? რაღაც ძალიან ბევრიაო თქვა. ჩოტა მაგავატა.
ესე და პუტინმა ხო დაიკიდა და ჩინოვნიკებმა გამოწვევად მიიღეს 1 ტრილიონი, რა ჩემ ფეხებია 2020 წელს ბიუჯეტი და უკვე 3 ტრილიონამდე მოიპარა. ჰა რავი, თუ იმეს 1 ტრილიონი წარმოგიდგენიათ, 3 მაქხელა არის 3 ტრილიონი. კოცებს ხო ქართული ამბანის ყველა ასოზე აქვს ბიუჯეტის ფული მოპარული. ხო გახსოვთ, გადაცემაში მქონდა. რუსულ ბიუჯეტის ხრამუს აი დაჟე მიახკის ნაკაზე და მაგარი ირო აქვს, აი მაღაზეს გააკეთებ რომ მოინდომონ. ახლა მინდა გესაუბროთ რუსულ მიტოვებულ ქალაქებსა და სოფლებზე. ჯერ გესაუბრებით, მერე გეტყვით რატო გესაუბრეთ. ბოლო 20 წელიწადში რუსეთში გაქრა 20000 სოფელი. 20000 მართლა. 20000 სოფელი აღარ არსებობს, აღარ ცხოვრობს ხალხი. რაც შეეხება ქალაქებს, მიტოვებული ქალაქების ზუსტი რიცხვი არავინ იცის, სახელმწიფოს არ აქვს ოფიციალური მონაცემები, თუმცა რამდენიმე კერძო კვლევის თანახმად მინიმუმ 150 ქალაქი მოჩვენება არსებობს. ყველა ქალაქს და სოფელს თავისი ისტორია აქვს. ზოგი რატო გაქრა, ზოგი რატო. ზოგიერთი ქალაქი მიტო დაარსეს, რომ იქ რაღაც რესურს მოიპოვებდნენ და რესურსის ამოწურვის შემდეგ მიატოვეს. აი მანგანუმი როცა გამოილევა ჭია თუ რა რომ მივატოოთ, ანუ ახლა როგორცა და პლუს არჩევნებზეც აღარავის გაახსენდეს. გვაქვს განსხვავებული შემთხვევებიც. იყო ასეთი ქალაქი ნეფტეგორსკი, სახალინის ოლქში. 1995 წელს მიწისძვრამ დაანგრია ეს ქალაქი და აღარ აღადგინეს. დაინგრა, დაინგრა მაგის დელს. შეშე, ზე დაიკი. აა, იქ ბევრი ადამიანი დაიღუპა, დიდი უბედურება დატრიალა და ბოტემ არ დამამბრალოთ, ახლა რომ მაღაზია ხუმრობ. ხელისუფლების დამოკიდებულებაზე აქვს საუბარი. სხვათა შორის, სახალინის ოლქი იაპონიას ესაზღვრება. მიწისძვრები იაპონიასაც არაკლია. 2016 წელს ფუკუშიმას ოლქში 6.9 ბალიანი მიწისძვრა იყო და რავი, აჰა, შეხედეთ ქალაქ ნამიეს, რომელიც აღადგინეს. ჩვეულებრივი ქალაქია. სასტუმროებით, სახლებით, მაღაზიებით. მერე ნეფტეგორსკს შეხედეთ. ქოცებო. სად მიგვათრევთ ბიჭო? თუ დასავლეთი არ გევასებათ, იაპონიასთან მაინც გვიღალატეთ. რატომ ვისაუბრი ამ მიტოვებულ ქალაქებსა და სოფლებზე? უკრაინაში მიწასთან გასწორებულ ქალაქებს რო ხედავთ, სულ ტყუილად გვიკვირს. თავისი ქალაქები კიდია და სხვისი მით უმეტეს არ ადარდებს მაგათ. საკუთარ ხალხსაც ზუსტად ისე ექცევია როგორც ხოებს. მოსკოვს გადაწავენ თუ საქმეს დაჭირდა. თუ რა გადაუწვავთ რა. ახლა უკრაინული ქალაქების მიწასთან გასწორებაში რამდენ ფულსაც ხარჯავენ, იმ ფულით შეუძლიათ საკუთარი რუსეთის ათობით მიტოვებული ქალაქი აღადგინონ და სიცოცხლე დაუბრუნონ, მაგრამ არა, მარიუპოლიც რო აღარ არსებობს, ეგ უფრო უხარია. რომ ჩამეძინოს 100 წლის მერე გამაღვიძონ და მკითხონ რა ხდება რუსეთში, უპასუხებ: ქურდობენ და სვავენ. ეს სიტყვები რუსმა მწერალმა მიხეილ სალტიკოვ-შედრინმა თქვა. ამ საკმაო ჭკვიანი კაცის სამუდამო მიძინების მერე 100 წელიც გავიდა, ცოტა მეტიც. 1899 წელს მოკვდა. და რავი, ეგ რეაგირდეთ ყველაფერი. მართლა რო გააგვიძოს ვინმე, იგივეს უპასუხებს და მართალიც იქნება. ზუსტად ეგ ხდება. ამჯერად ძარცვავენ უკრაინას და სვამენ. 2021 წლის მონაცემებით 2 მილიონი ალკოჰოლზე დამოკიდებულია რუსეთში. წელიწადში 50000 ადამიანი კვდება ალკოჰოლთან დაკავშირებული მიზეზების გამო. ვისაც გიკვირთ, უკრაინაში ამხელა მსხვერპლი აქვს და რატო არ ჩერდებიანო? მაღაზე ორჯერ მეტი ლოთობით უკვდება ყოველ წელს, მაგრამ რავი, გინახავთ რომ ნერვიულობდნენ მაღაზე? 90-იანების საქართველოში ძალიან დაბალ ხელფასზე რო დაიწყებდი მუშაობას, მშობლები ესე ამბობდნენ შენზე, რომ ქუჩაში დგომას ხო ჯობია, გარეთ გავა საქმე ექნება. ეგრე არიან რუსები ზომზე. წავიდეს რამე ტერიტორიები დაიპყროს, აქ ლოთობას ხო? რუსეთი არც ერთ კარგ რეიტინგში არაა მოწინავე ადგილზე. არც დემოკრატიის, არც ადამიანის უფლებების, არც ბედნიერების, არც მედია თავისუფლების. მოწინავე ადგილი თქვი ხო ბოდიში? 50-ეული უნდა მეთქვა. არა, 70-ეულიც რომ მეთქვა, საერთოდ არ იყო პრობლემა. არ არის 70-ეულში არსად. სამაგიეროდ რუსეთი მოწინავეა და პირველ ადგილს იკავებს შემდეგი მიმართულებით: განზრახკვლევობა, თვითკვლევობა, მიტოვებული ბავშვები, ორგანოებით ვაჭრობა, ადამიანებით ვაჭრობა.
რუსეთს უმეებო, თუ გგონიათ რომ მარტო ცუციებს ვამბობ და კარგსიებს მაყურებელს უმალავ, გამოუშვით აბა კარგსიები, გადავხედავთ. გადავხედავთ მოსახლეობა, შევისწავლით. გვეგონა რომ სოფლიოში მეორე არმია იყო. ახლა ეგეც კითხვის ნიშნის ქვეშაა. უпроსტოდ კითხვის ნიშნის ქვეშ და ბაირახტარის ქვეშ ერთდროულად. Кида укетро წარმოვიდგინოთ როგორია ცხოვრება რუსეთში, ამისთვის მოვიფიქრეთ ასეთი რაღაც. რუსეთს 14 სახმელეთო მეზობელი ესაზღვრება. Моди, ай виртуалурад мивидет сазгребтан да шевадарот, როგორია რუსული ქალაქი და როგორია ორნაბიჩი სასხლის, იქით არარუსული ქალაქი. დავიწყოთ. ეს არის რუსული ქალაქი კოსტომუშკა. ეს კი არის სუომუსალმი. პინეჩი. მათ შორის დაახლოებით იგივე მანძილია რაც თბილისსა და ხაშურს შორის. განსხვავება კი გაცილებით დიდია ვიდრე თბილისსა და ხაშურს შორის. ნორვეგიის მაგალითი შეგნებულად არ მოგიყვანეთ. საზღვრის პირა კი არა, აიღეთ ნებისმიერი რუსული ქალაქი. მე აიღეთ ნორვეგიის ნებისმიერი ქალაქი. ფოტოები გამოგვიგზავნეთ. გვათქმევინეთ რომ იმ რუსულ ქალაქთან შედარებით ნორვეგიული რა ზგავს და ამ გადაცემას დავხურავთ. ესტონეთსა და რუსეთს შორის არის პატარა ტბა, პეიპუსი. იქით არის ტარტუ. აი ასე გამოიყურება ტარტუ და ეს არის რუსული ქალაქი გდოვი. სხვა ფოტოებიც იყო ამ გდოვის, მაგრამ ამ ფოტოს აღწერაში ეწერა Welcome to Gdov. ხოდა აჰა, welcome ძმაო. კაი. შევეშვა დასავლეთ ევროპას. აზერბაიჯანთან საზღვარი ავიღოთ. ესა რუსეთის ქალაქი დერბენტი, კასპიის ზღვის სანაპიროზე. ორ ნაბიჯია აზერბაიჯანული ქალაქი ქუბა. ჩამოყოლებაზე აქეთ მერე ბაქო. იმას არც ვადარებ. ქუბასაც ვერ ედრება. გადმოვიდეთ ცოტა უფრო აღმოსავლეთით. ესაა ქალაქი ტროიცკი რუსეთ-ყაზახეთის საზღვარზე. ასევე საზღვარზეა ქალაქი აქსაი ყაზახეთის მხრიდან. ვერ ვიტყვით რომ ეხა მაინც და მაინც ლამაზი ქალაქია აქსაი, მაგრამ რაღაც ლოგიკა ეტყობა რა. ხო შეთქოში აი ტროიცკს ნაღდაჯობია. გადავიდეთ მონღოლეთზე. კი ბატონო, ვინმე იმედი გაქვთ რომ რუსული ქალაქი მონღოლუს აჯობებს, ვიკამათოთ. ჰა, აი ეს არის მონღოლეთის საზღვართან რუსული ქალაქი ზაკამენსკი. რა შეიძლება მონღოლურ ქალაქებს? Ну, ეგე ისედა ცოტა და ზომით ყველაზე ახლოსაა მასთან ქალაქი ერდენეთი. აი ასე გამოიყურება მონღოლეთში სიდიდით მეორე ქალაქი ერდენეთი. კი, ესეც კაი სირობაა, მაგრამ ну ზაკამენსკის ხო ჯობია, ძმაო. ჯობია. გავიდეთ ნელ-ნელა ბოლოსკენ და ნახოთ რა ხდება ჩინეთ-რუსეთის საზღვარზე. ესა საზღვართან ჩინური ქალაქი ჰინგგანლინგი. აი ეს ქალაქია ჰინგგანლინგი. მოდი აქ მოკვდეს რა ბაზარი საერთოდ. რავი, ამდაც კაი გაჩვენებთ რუსულ ქალაქს სკოვოროდინოს. სკოვოროდინო, ტაფა, ესე ქვია ამ ქალაქს. ღირსშესანიშნავი აქვს რკინიგზის სადგური, რომელიც აი ესე გამოიყურება. და ბოლოს საზღვარი ჩრდილოეთ კორეასთან. რუსეთის მხარეს წარმოადგენს ქალაქი სლავიანკა. აი ესაა ქალაქი სლავიანკა. ჩრდილოეთ კორეას კი თუმანგანგი, რომლის თავარ ღირსშესანიშნაობას წარმოადგენს ასევე კინიგზის სადგური. მაგრამ აი იმ სკოვოროდინოს კინიგზის სადგურს ეს ხო ჯობია. რისი თქმა გვინდო და ამ ყველაფრით? რუსეთს ესაზღვრება სოფლიოში ყველაზე მეტი 14 სახელმწიფო. ხო და 14 ქვეყნის საზღვრიდან 14-ვე განსხვავებული ეთნოსის ადამიანს შეუძლია უთხრას თავის რუსეთუმეებს იქ სად მიგვათრევთ ბიჭო შიწო არა და 14-ვეს რუსეთზე ძალიან ბევრია კიდე სალაპარაკო. რამდენიმე ჩაანალიზება ქონდა უკვე და კიდე ბევრია მომავალშიც გასაკეთებელი. ამიტომ რაღაცებს მოკლედ გავაერთიანებ და გთავაზობთ რუბრიკას 7 საინტერესო ფაქტი რუსეთის შესახებ. რუსეთში არის 12 აქტიური ვულკანი. მოდით ყველა ერთად მოუწოდოთ 12-ვეს, მეტი აქტიურობის. თამაში ტეტრისი გამოიგონეს რუსეთში 1984 წელს ალექსეი პაჟიტნოვმა შეიმუშავა ტეტრისის პირველი ვერსია ელექტრონიკა 60 ამ კომპიუტერისთვის. ისე კარგად თუ დააკვირდებით, სუფთა რუსული თამაშია ტეტრისი. წვალობ, აშენებ, აშენებ, ბოლოს გინადგურდება ყველაფერი. რუსეთში ქალები შეადგენენ მოსახლეობის 54%-ს, მავრობითი სქესი მხოლოდ 46%-ია. სხვაობა მეორე მსოფლიო ომის დროს გაღრმავდა, როდესაც 25 მილიონი რუსი მამაკაცი დაიღუპა.
Путинец максимально цитировал сам статистики из Гаунджо Бесебас, да Украины зомби с дасрулеби. Шемде кацев чамоц ормоц процентзе и медиа. Русеби сул гарибеби икне, сул. Атас руа самоз да швейцарс русетма Аляска михи да Америкас. 7 миллион 200000 долларов. Историкосები და სხვა პიზდეც ინტელექტუალები 1000 ვერსიას ვთავაზობენ თუ რატომ გადაწყვიტა რუსეთმა ალასკის გაყიდვა, მაგრამ მოდი პირდაპირ ვთქვათ რა, ფული ჭირდებოდა. ჩვენ ყარაცხელია გავყიდეთ 10 მილიონად. ალასკა რამ გაგაყიდინათ შვიდში, ბიჭო? Ну, გასაგებია რომ 7 მილიონი მაშინდელი ახლანდელი 100 მილიონია დაახლოებით, მაგრამ მაგაზეც მაქვს პასუხი. ახლა ვალენსია 100 მილიონად აფასებს მამარდაშვილს. Ურალის მთები რუსეთს ყოფს ევროპულ და აზიურ ნაწილებად. მიუხედავად იმისა, რომ რუსეთის აზიის ნაწილი შეადგენს რუსეთის მთლიანი ხმელეთის 77%, იქ რუსეთის მოსახლეობის მეოთხედზე ნაკლები ცხოვრობს. Რო კითხო, არ უნდათ ევროპა და დასავლეთი? ხო ცუდი ევროპა, გადააჯვით ურალს იქით. ვა. რუსეთის მოსახლეობა 154 მილიონია. Акедан 32 миллионов არ აქვს канализация. 34 миллионов არ აქვს წყალი. Ტყუილად კი არეპარავენ ამ უნიტაზებს. Убралот არა, ჩვენ ვიცინით უნიტაზები მეაქვს და ისინი კიდე მეზობლებს აკეთებენ. Шайтанს დაიძრავს კაცია რა. Ხანდახან შეიძლება სულ არ ეპსოდით ფოშე. Русетис მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას 110 მილიონს არ აქვს საზღვარგარეთის პასპორტი და არასოდეს უმოგზაურიათ. Მაქსიმუმ ყოფილ საბჭოთა კავშირის ქვეყნებში არიან ნამყოფი. Ამ 110 მილიონში არ მოიაზრებიან ჯარისკაცები, რომლებსაც პლუს ის ქვეყნები უნახავთ, სადაც რუსეთი შეჭრილა. Ანუ პოსაბჭოთა სივრცე პლუს სირია რა. ნამოგზაურები ხალხია. Კარგი, წავიდეთ გადაცემის დასასრულისკენ. Დღეს სამწუხაროდ ვერ შევეხე ძალიან საინტერესო თემას, გარყვნილი ევროპა. გარყვნილება ცოტა სუბიექტური ტერმინია, ყველა თავისებურად იგებს. Ამიტომ ნებისმიერმა რუსეთმა მე მითხარით გარყვნილების თქვენებური დეფინიცია და მაგ დეფინიციის მიხედვით გაჩვენებთ, რომ ევროპა არის უსპეტაკესი რუსეთთან შედარებით, ბიჭო. გარყვნილება გააღწნა და ადამიანობის დაკარგვა რა არის, მაგას გაჩვენებთ რუსული გადაცემებისა და შოუების მაგალითზე. Იქ მოყოლილი ამბები და ასე შემდეგ. Ეს ანონსია. Карги, ყველაფერს თავი დავანებოთ, ყველაფერი დავიკიდოთ, რაც აქამდე ვთქვი. Ვინც რუსეთისკენ გვექაჩებით, მინდა ერთ რამეზე დაგაფიქროთ. რუსეთში სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა 7 წლით ნაკლებია ვიდრე ევროპაში. რა გინდათ, ბიჭო? 7 წლის სიცოცხლეს გვართმევთ თქვენი დედა? კაი, უფრო ყველაფერს დავანებოთ თავი. იმ ქვეყნის დედა პატრიარქს რო დაუსანქცირებენ. რავი. ახლა მთავარი შეკითხვა, ჩვენ რა ვქნა ჩვენ? რავი, რუსეთი ესა, აქ თუ გინდა ცხოვრება, აი ესე ვიცხოვრებთ. უფროსმა თაობამ ჩემზე უკეთიცით რა არის რუსეთი და ახალგაზრდება ვიცარიცით, აი ესა რაც ვილაპარაკე. კარგად ავწონ დავწონოთ, გავაანალიზოთ, როგორ გვინდა ვიცხოვროთ და გადავწყვიტოთ. ჯერ ცოტა დრო კიდე გვაქვს, 1-2 კვირა. სულ ესა რაც დღეისთვის მინდოდა მეთქვა, მადლობა ყურადღებისთვის, შევხვდებით მომავალ შაბათს ფორმულას. Thank you.